გამოუცხადო სოლიდარობა და მხარდაჭერა იმ ახალგაზრდებს, რომლებიც არიან დაკავებულები, საბა, მათე, ოკმელა, ისაკო, ყველა შვიდი ადამიანია თუ არ ვწდები დაკავებული და მათაც და მათ ოჯახებსაც მინდა უთხრა, რომ მე მესმის რამძიმე მდგომარეობაშიც არიან ისინი, მაგრამ მათი პატიმრობაში ყოფნა არის კიდევ დამატებითი პასუხისგებლობა თითოეული ჩვენგანისთვის, რომ დამთავრდეს ეს ღამის кошმარი, რასაც ქვია ქართული ოცნების ბოგინი და ის ადამიანები, რომელიც ამ ქვეყნის ხვალინდელი დღისთვის იბრძვიან უპირობოდ და უკომპრომისოდ და უყონებლივ იყვნენ გათავისუფლებულები. მე მინდა მათ აღუთქვა მხარდაჭერა და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ადამიანები საკუთარი მაგალითით ძალიან დიდ გავლენას იქონიებენ და უკვე ახდენენ საზოგადოებაზე, რომელიც ხშირად ვერ ხედავს პროცესებში რაღაც გზას. ეს ადამიანები იბრძვიან, იბრძვიან დღეს და ამ ადამიანებს ჭირდება ჩვენი მხარდაჭერა და მათ ოჯახებს ჭირდება ჩვენი გამხნევება. კი ბატონო, ნამდვილად მადლობა, რომ ამით დაიწყეთ და ალბათ ბევრი უნდა ვისაუბროთ ამ ადამიანებზე და ეს უნდა იყოს მთავარი თემა დღის წესრიგის და იმედია, რომ ასევე აუცილებლად მინდა გამოვეხმაურო სახალხო დამცველის აპარატში დასაქმებული 30-მდე ადამიანის ამაზე ვისაუბრებთ აუცილებლად. კი ბატონო. აუცილებლად ვისაუბრებთ ამაზე. დავიწყოთ საუბარი აი ამ თქვენ ინიციატივაზე, ვინც ვერ გაიგო და პირკითხავთ იმას, რასაც მოდით ასე მივყვეთ. ჩვენ საზოგადოება შევთავაზეთ ჩვენი ხედვა იმასთან დაკავშირებით, როგორ უნდა წარიმართოს პროცესი. ეს დღეები სამწუხაროდ არის ამ უიმედობის გაღრმავების დღეები და სრულიად გასაგებია ჩემთვის ის განწყობები და ფრუსტრაცია და შიში მომავლის, რომელიც საზოგადოებაში არსებობს. ეს კიდევ უფრო მეტ პასუხისგებლობას გვაკისრებს ჩვენ, რომ მომავალთან დაკავშირებით ხალხ შეუქმნათ უფრო ცხადი ხედვა. ჩვენი ხედვა და შეთავაზება საზოგადოების მიმართ არის ასეთი, რომ გაგრძელდეს პროტესტი და არავის ეგონოს, რომ ახლა პროტესტის ამ ფაზის დასრულება ნიშნავს ამ ქვეყანაში საპროტესტო განწყობის ჩაქრობას. პროტესტი აუცილებლად გაგრძელდება და უნდა გაგრძელდეს იმისათვის, რომ ჩვენ ეს საქმე მივიყვანოთ ბოლომდე, იმისათვის, რომ მოვიდეს ცვლილება და იმისათვის, რომ გადარჩეს ეს ქვეყანა და კიდევ უფრო მეტად არ გაუარესდეს ვითარება. ამიტომ პროტესტს ამ ვითარებაში არ აქვს ალტერნატივა. ეს არის მთავარი ღერძი ჩვენი სამოქმედო გეგმისა. ასევე დელეგიტიმაციის პროცესის შენარჩუნება და გაღრმავება არის ჩვენი ხედვის ნაწილი. ზუსტად ამის ფარგლებში ჩვენ დღეს მივმართეთ ცესკოს და დღესვე დაგვიკმაყოფილა სიების ჩახსნასთან დაკავშირებით ჩვენი განცხადება და ეს პროცესი გაგრძელდება შესაბამისად, შესაბამისი სამართლებრივი ფორმით. და მესამე, ეს არის ალტერნატიული გადაწყვეტილებების მიღების და მსჯელობის ალტერნატიული სივრცის შექმნა იმ ადამიანებისგან და იმ პოლიტიკური ჯგუფებისგან, რომელსაც აქვს საზოგადოებისგან მინიჭებული ნდობის მანდატი და რომლებიც ამ პროცესში წარმოადგენენ გადაწყვეტილების მიმღებებს. აუცილებელი არის, რომ ასეთი სივრცე არსებობდეს. აუცილებელი არის ასევე, რომ ეს სივრცე იყოს უფრო დემოკრატიული. ერთი პარტიის ერთი და ორი ადამიანი კი არ იყოს. საზოგადოება უნდა ხედავდეს, ვინ არიან ის ადამიანები, ვინც მათ აირჩიეს, ვისაც მათ გამოუცხადეს ნდობა, იმისათვის, რომ ეს პროცესი მათთვის ლოგიკურად წარიმართებოდეს. ეს პროცესი იყოს უფრო გამჭირვალე. ეს არის აუცილებელი, რომ საზოგადოებამ ძალიან კაფიოდ დაინახოს, ვინ არის ეს ხალხი და რასაკეთებს და რასთან დაკავშირებით მსჯელობს და იღებს გადაწყვეტილებებს. ჩვენ თქვით, რომ აი ამ ეს პირობითი სახელია, რა თქმა უნდა, ალტერნატიული პარლამენტი და ამანაც არ მინდა, რომ საზოგადოებაში დაბნეულობა შემოიტანოს. იქ არავინ არაპირებს ბიუჯეტზე მსჯელობას და კანონპროექტების დამტკიცებას და მთავრობის დამტკიცებას. ეს არის მსჯელობის და გადაწყვეტილებების მიღების ალტერნატიული პლატფორმა და სივრცე ნამდვილი და ლეგიტიმური წარმომადგენლებისგან შემდგარი. სრული ანტიპოდი იმ სიყალბის, რომელიც ჩვენ გუშინ ნახეთ და რომელსაც აქვს პრეტენზია იმისა, რომ იწოდებოდეს საქართველოს პარლამენტად. ის, რომ შენობა დაკავებული შიგნით რო ყოფილიყავით, გულისხმობ არა ლეგიტიმაციის პროცესში მიგეღოთ მონაწილეობას, მაგრამ აი შესულიყავით შიგნით, გეთქვათ ყოველასთვის ის, რასაც ფიქრობთ, როგორსაც მიიჩნევთ ამ პროცესს. იქ ივანიშვილი იქნებოდა, არ ვიცი იქნებოდა თუ არა, მაგრამ ალბათ იქნებოდა. აი წარმოგიდგენიათ ეს სურათი, მიფიქრია სხვა და რა აუცილებლად ჩემი საქმელი რო უთხრა ამ ხალხს, აუცილებლად
თვალებში უნდა ჩავხედო ამ სახელოვან მამულიშვილებს. ეს იქნებოდა არ ვფიქრობ, რომ შესაძლოა დისკომფორტი ყოფილიყო. დისკომფორტი მისთვის იქნებოდა, ვისაცაც სინდის. რომელიც არასოდეს, ბოდი, სხვანაირად დავსვამ, ეს ადამიანი არასოდეს არ ყოფილა სივრცეში, სადაც მას ვინმე ოპონირებას უწევს. არასოდეს. ან კოლბით გადაადგილდება, ან მის ხელს იხუტავენ და ეამბორებიან. ასეთ სივრცეში და უცებ, რომ ყოფილიყავით თქვენ, რომ ყოფილიყავით სხვადასხვა ოპოზიციური პარტიის წევრები, თქვენი აგრესიით, თქვენი აგრესიას რო გამოხატავდით და დაუყვირებდით, ეს მისი ბაობაბივით გახმებოდა, როგორც მისი ჩამოტანილი ბაობაბი. მე ვფიქრობ, რომ არ მინახავს ეს კადრი და ამიტომ არ ვიცი. ასეთი ტიპის ოპონირებას აზრი აქვს. ასეთი ტიპის ოპონირებას, ჩემი აზრით, ვიკა, აქვს აზრი მაშინ, როდესაც არსებობს რაღაც ღირებულებები, პრინციპები და სინდისი და იქ ძალიან კაფიო ხაზი იქნა გავლებული, განსაკუთრებით იმ ადამიანების მიერ, ვინც რუსულ კანონს დაუჭირეს მხარი. მათ ძალიან გასაგებად თქვეს, რომ არანაირი დისკომფორტი ეს არ არის. ეს არის პარალელური რეალობა, რომელსაც ისინი ქმნიან. ამ ხალხს არ აქვს არც არანაირი თვითშებოჭვა, არანაირი მორალური კოდექსი. მაგრამ რუსული კანონის დროს ქალებმა სერიოზული პროცესი, მაგალითად, მახსოვს ხატიაც იყო აგერ, მათ შორის სხვადასხვა ოპოზიციური პარტიის წევრებმა ერთი წამით არ ფიქრობთ, რომ გულისხმობ, რომ უნდა შეხვიდათ პარლამენტში და რაღაც პროცესში მიიღოთ მონაწილეობა. კი ბატონო, მაინც დავაზუსტებ. ვიგულისხმე პირველ დღეს, როდესაც ივანიშვილი იყო საკანონმდებლო სივრცეში. ნახეთ, აქ არის ბრძოლის სტრატეგიაზე და საზოგადოებისთვის მოლოდინის შექმნაზე. ჩვენ საზოგადოებას უთხარით, რომ ჩვენ უნდა აღვიჭუროთ მოთმინებით, ეს არის გრძელვადიანი პროცესი, ყოველ შემთხვევაში იმაზე უფრო გრძელვადიანი, ვიდრე მათ შორის ზოგიერთი ჩვენი კოლეგა ძალიან მცდარად ხატავდა და ამანაც გამოიწვია იმედგაცრუება. მოლოდინებს გულისხმობთ. მოლოდინებს ჭირდება ძალიან სწორი მართვა, რა თქმა უნდა, და პასუხისგებლობა განსაკუთრებული ასეთ კრიზისულ ვითარებაში გვეკისრება იმაზე, რომ ხალხს შეუქმნათ სწორი მოლოდინი და უთხრათ, რომ 25 ნოემბრის აი იმ ყალბის შეკრებით არაფერი არ იწყება და არაფერი არ მთავრდება. ეს არის ერთ-ერთი ეტაპი, შესაბამისად ამ ეტაპზე ხა იქ რაღაც ცვლილების მოხდენის შესაძლებლობა იყო ძალიან მცირე, ან თითქმის არარსებული და ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა ტიპის პროცესში შევდივართ და ზუსტად იმიტომ რომ შევდივართ უფრო გრძელვადიან პროცესში, ჩვენ უნდა აღვიჭუროთ მოთმინებით. ღმერთს უყვარდს მამაცი და მომთმენი და არა მამაცი. ძველაღთქმაში არის ეს და ამ ბოლო დროს ხშირად ვიმეორებ ხოლმე, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება ეხლა მოთმინება და სტრატეგიული ციგონებაზე გააზრება იმის რა პროცესში.